რატომ არ გვარდება პრობლემა, რომლის შესახებაც თბილისის მერი კახა კალაძე ინფორმირებულია. მოსახლეობა ამბობს, რომ ახალი არქიტექტურული პროექტი მათ საცხოვრებელ სახლებს აზიანებს, რაც ექსპერტიზის დასკვნამაც დაადასტურა, თუმცა მშენებლობა მაინც არ ჩერდება. ხელისუფლების უმოქმედობის შემდეგ ადგილობრივებმა დღეს საპროტესტო აქცია გამართეს და ბიზნეს ინტერესების ლობირებაში ბიძინა ივანიშვილის ძმაც დაადანაშაულეს. ხალხის პროტესტს მარიამ ჩანტლაძე დილიდან აშუქებდა და მისგან გავიგებთ დეტალებს. უკვე რამდენიმე საათია, რაც შეჩერებული არის სამუშაოები ყაზბეგის 32 ნომერში, ეს შედეგი განაპირობა მოსახლეობის მწვავე პროტესტმა, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ხვალან უახლოეს დღეებში სპეციალური ტექნიკა ტერიტორიაზე ისევ გამოჩნდეს მოსახლეობას, აქ მეზობელ კორპუსებში მცხოვრებლებს კი დღითი დღე უფრო მეტად უზიანდებათ საცხოვრებელი სახლები და ებზარებათ ამ ყველაფრის ფონზე კახაკალაძე იმის ნაცვლად, რომ შეაჩეროს სამუშაოების, სამშენებლო სამუშაოების, თავაზობს მოსახლეობას სრულ დემონტაჟს თავიანთი საცხოვრებელი კორპუსის და ახლით ჩანაცვლების პროექტს, რაც კატეგორიულად მიუღებელი არის. ეს წინადადება ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ისინი მოითხოვენ უსაფრთხოების გარანტიებს და კორპუსის გამაგრებას. ასევე მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ ეს ტერიტორია უკავშირდება ოლიგარქის ძმის ალექსანდრე ივანიშვილის სახელსაც. მაურიდა დაპირისპირება ყაზბეგის გამზირზე დილიდან დაიწყო. 32 ნომერში მცხოვრები მოსახლეობა ცოცხალი ჯაჭვით ცდილობდა მათი საცხოვრებელი კორპუსის გვერდით მიმდინარე სამშენებლო სამუშაოების შეჩერებას და მძიმე ტექნიკის ტერიტორიიდან გაყვანას მოითხოვდნენ. მშენებლობის მოწინააღმდეგეებს მშვიდობიანი პროტესტის შესაძლებლობას არ აძლევდნენ მშენებელი კომპანია Sky Residences მიერ დაქირავებული დაცვის თანამშრომლები. მოსახლეობას დაუპირისპირდნენ სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული უცნობი პირებიც, რომლებმაც ვინაობა არ გაამხილეს და არც ისქვეს, თუ ვისი მითითებებით მოქმედებდნენ. ნიგვაწერავად სამოქალაქო ფორმაში ხართ ჩაცმული, ვინ ხართ, რომელი წყების წარმომადგენელი? აქ შეკრებილ ადამიანებია ადაადგილების მოსახლეობამ დახმარების თხოვნით არაერთი განცხადებით მიმართა შესაბამის ორგანოებს. პრობლემაზე ინფორმირებულია თბილისის მერიაც, თუმცა ადგილობრივებს ეჭვი არ ეპარებათ იმაში, რომ მშენებლობის უკან გავლენიანი პირები დგანან. მეტიც, ცნობილია, რომ საქმეში ფიგურირებს ბიძინა ივანიშვილის ძმა ალექსანდრე ივანიშვილი, რომელმაც მრავალბინიანი კორპუსის მშენებლობის ნებართვა 2 წლის წინ სწორედ მერიისგან მიიღო, შემდეგ კი ეს ტერიტორია გაასხვისა. ეს ადამიანები არიან დაქირავებულები, რომლებსაც უნდათ უკანონოდ შემოიყვანონ ბეტონის მანქანა, ჩაასხან, ჩვენ გამოგვაცალეს ძირი, ლობირებს მერია, საკრებულო, ტყემალაძე, გამგეობა, კვინიკაძე, კახიკალაძე, საბუთებს არ გვატანენ გამგეობიდან, რომ ჩვენ კანონიერად არ მოვიქცეთ და არ შევიტანოთ სასამართლოში. პრობლემების შექმნისთანავე 2 ჰექტარზე მეტი მიწის ნაკვეთი ალექსანდრე ივანიშვილმა სხვის სახელზე გადააფორმა. ახლა 10-სართულიან კორპუსს აქ კომპანია Sky Residency აშენებს. მოქალაქეები ყვებიან, რომ მშენებლობის გამო მეზობელ კორპუსებს ბზარები და ნაპრალები გაუჩნდა. საუბრობენ ყოველდღიურ ბიძგებზე და რყევებზე. ახსენებენ სამხარეულის ექსპერტიზისა და დამოუკიდებელი ექსპერტების დასკვნებსაც, სადაც გარკვევით წერია, რომ დეფორმაციების პროგრესირების შემთხვევაში სამუშაოები უნდა შეჩერდეს. კვლევებით დგინდება ისიც, რომ კორპუსი 33 სანტიმეტრით გადაიხარა. თუ ერთი წლის უკან ჩვენ
ჩვენი კორპუსი იყო კარგ მდგომარეობაში და არანაირი პრობლემა არ გააჩნდა. დღეს გვაქვს უსაფრთხოების პრობლემა. კორპუსი არის გადახრელი 33 სანტიმეტრი და საძირკვლ სჭირდება გამაგრება. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ეს, რომ სათანადოდ მოხდეს ჩვენი საძირკვლის გამაგრება და კი ბატონო, მერე როცა იქნება ჩვენი უსაფრთხოება გარანტირებული, ამის მერე აშენონ კი ბატონო კორპუსი. კახაკალაძე არ მალავს, რომ პრობლემის შესახებ ინფორმირებულია, თუმცა სამშენებლო კომპანიას იცავს და შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობას ფინანსურ შანტაჟში ადანაშაულებს. ქალაქის მერი ამტკიცებს, რომ ალექსანდრა ივანიშვილს მშენებლობასთან არანაირი კავშირი არ აქვს. მოსახლეობას კი პრობლემის მოსაგვარებლად ორ ვარიანტს სთავაზობს. გამოხატავთ მზაობას, რომ გავეხმაროთ ამ ადამიანებს, ხელი შეუწყოთ იმ კორპუსის გამაგრებაში, თუ აღნიშნული წინადადება მათთვის მიუღებელია, შეგვიძლია მეორე პროექტი განვახორციელოთ. ეს არის მთლიანად ჩანაცვლება, დემონტაჟი ძველი ავარიული კორპუსის და ახალი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა. კავშირი არ აქვს აღნიშნულ მშენებლობასთან, ბატონ ბიძინა ივანიშვილის ძმას. ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური სპეკულაციები. კანონიერად მიმდინარეობს მშენებლობა. ახლა ვიღაცას რაღაცა არ მოეწონება და ვიღაცა რაღაც გამოძალვის მიზნით დააშანტაჟებს სამშენებლო კომპანიებს, ეს მიდგომები ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელია. კალაძის მიერ შეთავაზებული კორპუსის დემონტაჟი და ახლით ჩანაცვლების პროექტი კატეგორიულად მიუღებელია ადგილობრივებისთვის. ისინი გამაგრებითი სამუშაოების დაწყებას და უსაფრთხოების გარანტიებს ითხოვენ. ვაპროტესტებთ მშენებლობას. ჩვენ არ ვაშანტაჟებთ არავის. რა ჩანაცვლება ხალხო, არ გადამრიოთ. აი ეს 12 წლის კორპუსი უნდა დაანგრიონ. იმიტომ რომ სკაი რეზიდენსმა თავისი ბიზნესი აყვავონ. ტასჯიზე ოფიციალურად დევს ყველა დოკუმენტაცია რა. ტასჯიზე დევს საბუთი, სადაც გეოლოგიის და ასე ვთქვათ, რაღაცა კვლევების დამკვეთი არის ივანიშვილის ძმა. მე არაფერს არ ვიგონებ. მე ყველაფერს საუბრობ დოკუმენტებით. რამდენიმე საათიანი მწვავე პროტესტის შედეგად სამშენებლო კომპანიამ ტერიტორიიდან რამდენიმე ერთეული მძიმე ტექნიკა გაიყვანა. ამ დროისთვის სამუშაოები შეჩერებულია. Sky Residence-მა დღეს მედიასთან განმარტებები არ გააკეთა.